კორტების სპეცოპერაციის საქმის გახსნა, ეს არის სამართლიანობის აღდგენა, თუ ეს არის პოლიტიკური ანგარიშწორება, როგორც ამას აცხადებენ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები? ქალბატონო თინა, თქვენგან მინდა პირველი პასუხი. ბატონო, ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საგამოძიებო პროცესის დასრულება. პირველ რიგში ეს არის ეს რაც მოხდა ზრუნვაზაგაშვილის საქმის გამოძიების გახსნილად, უბრალოდ საქმის გამოძიების დასრულებით და საქმის გახსნილად გამოცხადებით. დასრულდა გამოძიება, რომელზეც გამოძიება წლების წინ უნდა დამთავრებულიყო, რომელზეც საზოგადოებას თვალშინაც არის შეაყარეს თავის დროზე, უამრავი ტყუილი უთხრეს, უამრავი სიყალბე იყო ამ საქმეში, თუმცა საბედნიეროდ ქართული საზოგადოება აღმოჩნდა მზად იმისთვის, რომ ძალიან საღად შეეხედა მოვლენებისთვის, უამრავი თვითმხილველი ყავდა ამ საქმეს, ამანაც გამოიწვია ბუნებრივია ის რეაქცია. თბილისი პატარა ქალაქია და ძალიან ადვილად იგებენ ადამიანები ერთმანეთისგან სიმართლეს, როდესაც კიდევ ერთხელ ამბობ ასეულობით მოწმეყავს სპეცოპერაციას. 150 მოწმე არის დაკითხული ამ საქმეში. ჩემი აზრით მთავარი რაც მოხდა ამ საქმის გამოძიებით, ეს არის, რომ დაიწყო ის, რისთვისაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დაპირების შესრულება ქართული საზოგადოებისთვის, რომ ყველა კითხვაზე, რომელიც წლების განმავლობაში აწუხებდა ქართულ საზოგადოებას, ყველა წუხილზე, ყველა დარდზე, რომელიც აი ამ გახმაურებული ნულოვანი ტოლერანტობის პირობებში გაუჩნდა ქართულ საზოგადოებას, მიიღონ პასუხები. ეს არის ყველაზე მთავარი. კი ბატონო, თუმცა მე უნდა მოგვიანები დაგისვა თქვენ შეკითხვას, რატომ ამდენი ხნის მერე და რატომ მაინც და მაინც ამდენი ხნის მერე და მაინც და მაინც ეხლა და კიდევ ერთი აუცილებელი იყო თუ არა ამ დღეებში ალბათ საზოგადოებაში ძალიან ხშირად მოისმენდით პირადად თქვენს ასეთ კითხვას, იური ვაზაგაშვილის ასეთი საზარელი მკვლელობა იმისათვის, რომ ხელისუფლება ბოლოს და ბოლოს ალაპარაკებულიყო დაუშვათ, რომ მას საზოგადოებამ თავის დროზე არჩევნების წინ დაუკვეთა ამ გახმაურებული საქმეების გახსნა. ამაზე მოგვიანები დაგისვათ კითხვას, მანამდე მინდა თქვენი პასუხი ბატონო სერგო. ეს არის სამართლიანობის აღდგენა. ქართული ოცნება ამბობს, რომ ეს იყოს სწორედ მათი ერთ-ერთი დანაპირები საზოგადოებისთვის, რის გამოც მათ ხმა მისცეს. ერთ-ერთი მთავარი თავისთავად გამოძიება, როდესაც არის მაღალი ინტერესი საზოგადოებისა, არის მნიშვნელოვანი და ეს არის ის, რაც აინტერესებს ყველას. და ამაზე პასუხები უნდა გაიგოს საზოგადოება, ამიტომ ყველა მხარე უნდა და იყო დაინტერესებული იმაში, რომ ამ საქმეს ნათელი მოფენო და თუმცა ფორმები და ის რეპუტაცია, რომელიც დღეს აქვს ქართულ საქართველოს მთავრობას და ქართულ ხელისუფლებას, არიძლევა იმის საშუალებას, რომ ჩვენ თქვათ, რომ აქ თავისუფალი არის მთავრობა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მოტივებისა. რა რეპუტაციაზე საუბრობთ? რეპუტაცია არის ის, რომ არ არსებობს, ფიქრობ და ყველამიც, რომ არ არსებობს საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც არ საუბრობდეს შერჩევით სამართალზე, არ საუბრობდეს პოლიტიკურ დევნაზე და არ საუბრობს, არ არსებობს ეგეთი ორგანიზაცია. გარდა ამისა, მართლაც თქვენ ძალიან ზუსტად თქვით, საქმე, რომელიც 2 წლის განმავლობაში რეალურად არც წინმედის, არც უკან მედის, მართლაც არ უნდა ყოფილიყოს ეს საშინელი ფონი, როდესაც მართლა რაღაცა საშინელება ხდება და ამის ფონზე ხდება გახსნა, მეტუმეტეს რომ მარტივი კითხვა, როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ ფაქტობრივად პროკურორი გადაყენებული არის და შემდეგ ახალი პროკურორი ერთ დღეში გახსნის საქმეს. ბევრი კითხვებია ამასთან დაკავშირებით, ანუ პროკურორებთან დაკავშირებით, როცა ლაპარაკი არის, რომ ცუდად იყო საქმე, ანუ არასწორად მიდიოდა საქმე, რაღაცა დაფარული იყო და შემდეგში, ესე იგი, მოხდა ფაქტობრივად ერთ დღეში რაღაცის გახსნა. ანუ თქვენ შეგაქვთ კითხვის ნიშნები დასვით ამ საქმეს ობიექტურ გამოძიებასთან დაკავშირებით? საქმეს ობიექტურ გამოძიებასთან ბევრი კითხვა. და კითხვები არ გაგიჩნდათ, რომ შესაძლებელია ის ყველაფერი, რაზეც დაუშვათ პროკურატურა საუბრობდა, ერთ-ერთი ძალიან მძიმე თემა იყოს თქვენი პოლიტიკური ორგანიზაციისთვის, იმიტომ რომ ეს არის ყოფილი ხელისუფლება, რომელსაც ადანაშაულებენ თუნდაც კონკრეტულად ამ შემთხვევაში ასეთი ტიპის მკვლელობაში? ხელისუფლებაზე არ საუბრობ, კონკრეტული სტრუქტურა. საქმეც იმაში არის, რომელსაც დღეს აი თქვენც კი ვერ ახართ თავისუფალი, იმიტომ კი არა, რომ თქვენ არ ახართ თავისუფალი, არამედ დისკუტში დამკვიდრა, რომ რაღაც ერთი პარტია აკეთებს ამას, ანუ პარტიის მიერ გაკეთებული არის პოლიტიკური მოძრაობა, მთელ პოლიტიკურ მოძრაობას ადანაშაულებს. ეს არის მთელი პრობლემა და ამაში არის პოლიტიკური მოტივაცია, როდესაც კონკრეტული საქმე, ეს საქმე უნდა იყოს გამოძიებული, გადადის არ არის თავისუფალი პოლიტიკური მოტივაციებიდან და იყენებენ როგორც პოლიტიკურ ინსტრუმენტს.
კი ბატონო, თუმცა მე აქვე დავაკონკრეტებ, ვამბობ რომ კონკრეტული სტრუქტურა და არ ლაპარაკობ დაუშვათ მთლიანად პარტიაზე, რომელიც წარმოადგენენ. ჩვენ წარმოადგენთ ბუნებრივი არის იმ ფონისგან და იმ სიტუაციისგან, რომელიც არის შექმნილი. კარგი, თქვა ბატონო თინა, რა სიტყვით, რეპუტაციის თაობაზე და გაჩენილი კითხვების. მართლაც ბევრი კითხვა მოვისმინეთ ამ დღეებში, ხო, ამ საქმესთან დაკავშირებით. დიახ, ასე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ბოდიშ ხთი ხმა მაქვს და კარგული ესე იმიტომ საუბრობ უბრალოდ რამე სხვა. სხვაზე არ ჩამიტოვებდი. იცით რა არის, ბატონ სერგოს კითხები რო არ კონდეს, ან ვინმეს ნაციონალურ ბატონ სერგოს კიდე ყველაზე ნაკლებად, იმიტომ რომ მაშინ ანუ ამ პარლამენტამდე ის ოფიციალურად ხელისუფლებას არ წარმოადგენდა, ამიტომ ის ყოფილი ხელისუფლება არ არის პიროვნულად ამგაგებით, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ამ საკითხზე კითხები არ გვაქვს, რო არ კითხები გვაქვს, რო არ თქვა, ეს იქნება საოცარი, იმიტომ რომ მათ საქმე გამოიძიეს მაშინ და დაამთავრეს და თქვენს რო დანაშაული არ მომხდარა. ამიტომ ბუნებრივია ხა ღვინიაშვილი, რომელიც არის ჩემი კოლეგა, ან დათო საყვარელიძე, რომელიც არის პარლამენტში დღეს. ეს ორი ადამიანი, რომელიც მაშინ პროკურატურის ძალიან მაღალი თანამდებობის პირები იყვნენ. ხო, კონკრეტულად რომ ავიღოთ ხა. ამ ხალხმა რო არ თქოს, რომ კითხები გვაქვსო, მაშინ თვითონ უნდა თქონ, რომ აგერ ვარ ბატონო, თაგვადეთ ხელზე ბურკილები და ჩაქსვით სადმეო, ხო? ანუ ადანაშაულებ საყვარელიძეს და ღვინიაშვილს. ადანაშაულებ ამ შემთხვევაში არ ვადანაშაულებ. ამ შემთხვევაში მე იმას ვამბობ, რომ ეს არის ბუნებრივი, მათი მხრიდან თავი უნდა დაიცვან და უნდა თქვან, რომ კითხები აქვს გამოძიება უსამართლო წარიმართა პოლიტიკური დევნა, იმიტომ რომ კიდევ ხომაბობ წინააღმდეგ შემთხვევაში 2 მაისის სპეცოპერაციაზე, სანდრო გირგლიანის საქმეზე, ბუტარობაკიძის საქმეზე, გამცემლიძის კვლობაზე, ნებისმიერ საქმეზე, რომელზეც საზოგადოებას ჰქონდა თავის დროზე კითხები და ქუჩაში გამოდიოდა და ითხოვდა ამ სამართლის დადგომას, ამ ხალხმა დღეს უნდა თქვას, რომ ეს კითხები არ იყო და ყველაფერი, რასაც დღეს ახალი ხელისუფლება აკეთებს, არის არალეგიტიმური, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი არიან ბუნებრივია და ეს ორი კაცი იმიტომ ახსენე, რომ პროკურატურაში მუშაობდა და ხსერგოს ხوارდა ვუბრალებ, მას საერთოდ არანაირი კავშირი არ ქონდა, ხო, გამოძიება. თუმცა ბატონი შეხო წარმოადგენს იმ პოლიტიკურ გუნდს, ვინც გასაგებია, მაგრამ გასაგებია, მე უბრალოდ იმას ვამბობ, რომ არალოგიკური იქნება მათ შორის პიროვნულადაც თქო, არა მხოლოდ პოლიტიკურად, არამედ მათ შორის პიროვნულად იქნება არალოგიკური ამ ხალხმა რო თქოს, რომ დღეს ენდობა გამოძიებას 2 მაისის სპეცოპერაციაზე, რომელზეც თქოს, რომ დავასრულეთ და არ იყო ესე. თქვენ ენდობით გამოძიებას. კი, მე ვენდობი გამოძიებას, აბსოლუტურად ვენდობი გამოძიებას. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი, რაც თქვა ბოლოში ბატონმა სერგომ, რომ ჩვენ გვაქვს 12 ამოცდენა იმაზე, რომ პოლიტიკურ პარტიასთან ვაიგივებთ ამ ყველაფერს. ამოცდენა კი არა გვაქვს. გუშინ მაგალითად ხეთაღანაც ვამბობდი ამას, ქალაქის მთავარი თუ ქვეყნის მთავარი პროკურორი დაკითხვაზე რომ დაიბარეს, თუ გუშინ წინ იყო, გუშინ ახკვეთ ხონიზებაზე იყო მშელობა, მოკლედ როცა დაიბარეს პირველად ბატონი გვარამია დაკითხვაზე. მაშინვე პირველივე რაც თქვა იყო, რომ ის არის პოლიტიკური ანგარიშტორების ხორ. ბატონი ფირცხალავა, პოლიციელი, როდესაც დაიბარეს დაკითხვაზე, ჯერ კიდევ ერთი წლის წინ, პირველი რაც თქვა მან და პირველი ბრიფინგი, რომელიც გაკეთდა ნაციონალური მოძრაობის ოფისში, იყო რომ ის იყო პოლიტიკური ანგარიშტორების ხორბლი. ბატონი ბაჩო ახალაია. ყოველ ჯერზე ეს ადამიანები, მანო მერაბაშვილი არაფერს აღარ ვამბობ, იმიტომ რომ ის რაღაც მომენტში პარტიის გენერალური მდივანი იყო და ამიტომ კაი შე არ იყო ბაჩო ერთი წუთი თანამდებობრივად ეს ადამიანები სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის უფროს, როდესაც ციხის ბუნტზე კითხავენ, ციხის ბუნტზე ასამართლებენ, როდესაც კრიმინალური პოლიციის უფროსის მოადგილეს თუ უფროს არ ვიცი, რაღაც კონკრეტულ დანაშაულთან დაკავშირებით კითხავენ და ბრალს უყენებენ, როდესაც თავარ პროკურორს კითხავენ და ბრალს უყენებენ, ისინი რომ ამბობენ რომ მათ მიმართ ეს არის პოლიტიკური დევნა, ამითი აღიარებენ და ადასტურებენ რომ ისინი იყვნენ პოლიტიკური რეჟიმის ნაწილი, პოლიტიკური პარტიის უფლებამოსილების განმახორციელებლები. ერთ წუთი რომ ხარ გაწყვეტი, ნებდით ბოდიშს ვიხდი და ეს არის სულ. ეხა ეს ერთი ასეგმენტი და მეორე სეგმენტი კიდევ უფრო მარტივია. ნაციონალურ მოძრაობაში დამლაგებელი მოძრაობის მართლობის დროს დამლაგებელი არ ინიშნებოდა პოლიტიკურად რომ არ ყოფილიყო სანდოობაზე შემოწმებული. ამიტომ თუ კი ვინმეს უჩნდება განცდა რომ ეს იყო მართველი პოლიტიკური რეჟიმი და ამ სიტყვებს თუ იყენებენ ადამიანები და მეც იმ ხალხს ვეკუთვნი ვინც ამ სიტყვებს იყენებს და რეჟიმს ეძახის, მოძალადე რეჟიმს ეძახოდა, მაგრამ პარტიულ სტრუქტურულ რეჟიმს ეძახოდა. არ უნდა გაუკვირდეთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა სულდგმული, რომელიც კი რომელიმე სახელმწიფო დაწესებულებაში მოძრაობდა, დადიოდა, რამეს აკეთებდა, გადაწყვეტილებას იღებდა თუ აღებინებდა, ყველა იყო ამ პარტიის წევრი, ამ პარტიის ერთგულებაზე დაფიცებული და ამ პარტიის ერთგული მსახური. ამიტომ ბუნებრივია რომ ადამიანებს ამოცდენა კი არა სახელმწიფო
სახელმწიფოს ემსახურებიან ეს ადამიანები. მე არ გამიგია, არ მომისმენია, არც ერთი თქვენს კი არ გითქვამთ, ბრალდება მაგალითად იმის შესახებ, რომ საქართველოს რომელიმე ელჩი, რომელიმე ქვეყანაში დადიოდეს ქართული ოცნება, პარტია ქართული ოცნების პოლიტიკური პროპაგანდის მასალებით. მე ესეთი მასალები ჩამომქონდა ბრიუსელიდან, ვაშინგტონიდან, ჩამომქონდა თქვენი პარტიული აქტივისტი ელჩების მიერ პარტიის სასარგებლოდ გავრცელებული მასალები და პარტია ქართული ოცნების, ან კოალიცია ქართული ოცნების საწინააღმდეგო გავრცელებული მასალები. ანუ ისინი ყველანი იყვნენ პარტიული მუშაკები და არა ამას არის ხო? არა, უბრალოდ მაგალითი მოგიყვანეთ. ლაპარაკეთ. რატომ არის ეს წამოცდენა, ნუ გიკვირ. არა, წამოცდენა კი არ არის. ჩვენ კი არ გდებთ. ეს არის რეალობა, რომელშიც ვიყავთ. ჩვენ კი არ გდებთ ბრალს. პრობლემა ხო იმაში კი არ არის, რომ ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ მის წინააღმდეგ არის პოლიტიკური დევნა. ამაზე კი არ არის ლაპარაკი. არ არსებობს არც ერთი ორგანიზაცია, რომელიც ამას არ ამბობდეს. და როდესაც ლაპარაკობთ, რომ ვიღაც ამბობს, ერთი თუ უკაცრავთ, ეხლა მე დავამთავრებ, არ არსებობს ეგეთი ორგანიზაცია. ხოს ეუთონ დადო დასკვნა, რომელიც იყო აქა, დააკვირდა მთელ პროცესზე და დადო დასკვნა, რომ აქ არის შერჩევითი სამართალი, რომ აღარის წინასწარი პატიმრობის არამართზომიერი გამოყენება და როდესაც ლაპარაკობთ, როდესაც თქვენ ამბობთ ბაჩო ახალია ლაიაზე, უბრალოდ მე ამას გამოტოვებდი, იცი რა თქვენ რამდენად ზუსტად შეგიძლიათ ასე ვთქვათ აღწეროთ სუთი. ბაჩო ახალავის გამოტოვები, იმიტომ რომ არც ერთი მის წინააღმდეგ, არც ერთი ის არის, ხო, არ არის. არა, მე მცხონია რომ თქვენ ამ შემთხვევაში ყველა ბრალდება არის უარყოფილი და წინასწარი პატიმრობაში არის ადამიანი წელი ყველაფერს გადააჭარბა. კონსტიტუცია აღარ არსებობს საქართველოში, როდესაც თქვენ საუბრობთ ამაზე. ლაპარაკი რაზე არის? ლაპარაკი არის არა გამოძიებაზე, თქვენ იურისტი ბრძანდებით. როდესაც ლაპარაკი პოლიტიკურ დანაშაულზე, აქ პოლიტიკურ დევნაზე. აქ საუბარი მარტო იმაზე კი არ არის, რომ გამოძიება, ჯერ ესეთი გამოძიებული საქმე თქვენი არც ერთი არ არსებობს უბრალოდ, ხო? ეს არ არის თქვენთვის გამოძიებული საქმე, რაზე ჩვენ საუბრობთ. ხო, ხო, თქვენ ხოიცით, რომ გამოძიებული არის მაშინ, როცა სასამართლო დაადგენს ამას. რა გამოძიებულ საქმეებზე გვაქვს ლაპარაკი, როცა ადამიანები წინასწარ პატიმრობაში არიან და წინასწარი პატიმრობა არანაირ კავშირში არ არის თავად ესე ვთქვათ დანაშაულთან. წინასწარი პატიმრობა არის საუბარი იმაზე, რომ ადამიანი შეიძლება გაიქცეს და ვინ უნდა გაქცეულიყო. გიგი უგულავა გარბოდა, ბაჩო ახალავი, რომელიც სადღაც იყო და ჩამოვიდა ადამიანი. რომელი ერთი ეს ვანო მერაბიშვილი გარბოდა, თუ ვინ გარბოდა, ამაზე არის ლაპარაკი. და ყველა ის ბრალდება, რომელიც არის, არა ჩვენგან ქალბატონთინა, არამედ საერთო შორის ორგანიზაციები და გიპასუხებთ აუცილებლად. არ მითხრათ უბრალოდ რომ ესე იგი გიპასუხებთ მე. კი ბატონო, სანამ უპასუხებთ მე ერთი მე გადავწყვეტ. კი ბატონო, სანამ უპასუხებთ ქალბატონო თინა ერთი კითხვა მინდა რომ დამატებით დაგისვათ. ანუ თქვენ ახსენეთ რომ შერჩევითი სამართალიო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს შერჩევით სამართალზე ისაუბრებდით თუ არ ისაუბრებდით, მაინტერესებს. თქვენ დროს შერჩევითი სამართალი იყო თუ არ იყო? ან საუბრობდით თუ არა თქვენ ხო არიყავით პარტიის წევრი? ხო, მე ხო ამაზე ხო რაზე უნდა ვისაუბრო? საქმეზე არა, იგივე ბრალდება, რომელსაც ეხლა არა, ნებისმიერ შემთხვევაში ბრალდება, რომელსაც უყენებ დღეს ხელისუფლებას, შეიძლება თუ არა რომ თქვენი ხელისუფლების მისამართი და ცოცხალ მოიყენებინათ. კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით თუ შემახსენებთ, მე შეიძლება გითხრათ, ეს იყო თუ არ იყო. მაგრამ ბატონო თინა, ამაში ამ შემთხვევაში, მაგრამ როდესაც ნახეთ, როგორც კი ფაქტის წინაშე დადგა ქალბატონთან და პრობლემის წინაშე უცებ წავედით იმ 9 წლებში. ჩვენ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, საქმეებთან დაკავშირებით ვამბობ, რომ პრობლემები არის ძალიან სპეციფიკური და ზუსტი აღწერა, რას ნიშნავს პოლიტიკური დევნა. შერჩევითი სამართალი წინასწარი პატიმრობის დროს და პრეზუმციის დარღვევა. მითხარით თქვენ, არა ქალბატონმა თინამ, არამედ თქვენ მითხარით, რომელ ამასთან დაკავშირებით გეპარებათ ეჭირო, ეს კვალიფიკაცია არ შეიძლება მისცეთ. მოდით, მე ვინაიდან ორივე მხარე ხართ, აქ არაფერს არ ვიტყვი, შევეცდები, რომ დავრჩე უბრალოდ წამყვაი ნეიტრალურ პოზიციაში და დაგისვათ კითხვები. თქვენ რისი თქმა შეგიძლიათ ქალბატონო თინა? ესე იგი, ტყუილი ერთი. მე ხ მხოლოდ ამაზე ვილაპარაკებ, იმიტომ რომ მე ბატონო სერგო არასდროს არ ვილაპარაკობ 9 წლით. იცით რატომ? იმ 9 წელს იმდენი ვილაპარაკე, აი ქალბატონი ინგა კი ამოწმე. ბევრჯერ ძალით გაუჩერები ვარ ხოლმე სტუდიაში. იმდენი ვილაპარაკე, რომ არაფერი დასამტკიცებელი არავისთან არ მაქვს. თქვენთან მიმართებაში, თქვენ პოლიტიკურ ძალასთან მიმართებაში, ჩემი დამოკიდებულებების, ჩემი შეფასებების იმ 9 წლის მანძილზე საკმარისად მაქვს ნათქვამი. ამიტომ მე იმაზე ვისაუბრებ ხომ მარტო, რაც
ახაურ ახალ ამბებს თქვი თქვი. ტყუილი პირველი, თქვენ თქვით არც ერთი ბრალდება არ არის დადასტურებული, ეს არის ტყუილი. ანუ მერაბიშვილი სასამართლოს ყავს გასამართლებული და მისჯილ. ბაჩო ახალა ეს არც ერთი ბრალი არ არის 26 მაისთან დაკავშირებით. ბაჩო ახალა ეს არც ერთი ბრალი არ არის დადასტურებული ტყუილი მეორე. ბაჩო ახალა ერთი ტყუილი იყვნენ ჩართულები და ქურდების ბრალდებით, ხო? ეს არის დადასტურება, თქვენ ამას ეძახით დადასტურებას, როდესაც ქურდები სხვა არავერავინ ვერ მოძებნენ და ქურდები პირდაპირ მოიყვანეთ და მათი ჩვენებებით არის. მეტი რა უნდა გითხრათ? ამას ეძახით დადასტურებას. ხო? ამას ეძახით დადასტურებას. არა. არა, მითხარ დაასრულეთ თორე, იმიტომ რომ ისე არ დავიწყებ ლაპარაკს, რომ გაჩუმდეთ და მე მევიყვანე. არა, ერთი წუთი. მე გეკითხებით, ეს არის თუ არა ქურდებთან დაკავშირებით გეკითხებით. თქვენ არ მეკითხებით მე, რაზეც უკვე ელაპარაკეთ, იმაზე გცემთ პასუხებს. თუ მომისმენთ, კარგია. თუ არ მომისმენთ, ეგ ეს თქვენი უფლება, შეგიძლიათ ელაპარაკოთ, მე წავალ და რომ მორჩებით, მე მოვალ და მე ვილაპარაკო. გისმენთ. ეხლა, ბაჩო ახალესთან დაკავშირებით ასევე ტყუილი ნომერი 2, იმიტომ რომ მასთან დაკავშირებით დადასტურებულია ციხის ბუნტის ბრალი, ოღონდ ის პრეზიდენტმა სააკაშვილმა იმ ბოლო ორ დღეში თუ რამდენიც ქონდა დარჩენილი, შეიძლება რატო იჯდას ციხეში. ერთი წუთი, მივალ, მაქამდეც, მივალ, ეს რომელსაც ბრალი არ აქვს დადებული, რატო იჯდა ციხეში? კარგით, მოусმინოთ ბატონო სერგო, გისმენთ ხალხოდან. ნერვები, მოთოკეთ ბატონო სერგო, შვიდა თუ ლაპარაკობთ, მე მგონი არ გეტყობათ. ძალიან შვიდა თავა. არ გეტყობათ, იმიტომ რომ წეანდებას არ მოსწოვლებინე. რატო იჯდა ის ციხეში? კარგი, მოусმინოთ ხალხოდან, იძინეთ ხალხოს. გისმენთ. შემდეგი ტყუილი, წინასწარ პატიმრობაში რო არიან, ეს ჩვენი ბრალი არ არის და ჩვენი დამსახურება არ არის, ხელისუფლება აქ, პოლიტიკური ხელისუფლება არაფერ შუაში არ არის, ამ გადაწყვეტილებებს იღებენ მოსამართლეები და სასამართლოები. 99% შემთხვევებში თქვენს მიერ მიხელ სააკაშვილის მიერ დანიშნული, თავის დროზე დამონებული, რასაც გინათ რო აკეთებინებდით, ის მოსამართლეები, რომლებმაც იგრძნეს, რომ დღეს აქვს სრული თავისუფლება და ის ექცევიან როგორც მასწავლებლები არსებობს. კარგით, ვაჩა. მოსამართლეებზე არსებობს თუ არა ზეწოლა? მე მგონი ნახურებელი თვითონ ხვდება. მოსამართლეებზე არსებობს თუ არა ზეწოლა? არსებობს. ერთადერთი ზეწოლა, რომელიც მოსამართლეებს აქვთ, ეს არის კანონი და საკუთარი სინდისი. ეს არის, რასაც აეუბნებათ მათ კანონმდებლობაში. მე მგონი მაყურებელი ხვდება რა მდგომარეობაში ხართ, რომ ერთეანობას არ მასრულებინებთ. არა, გეტყობათ რა მდგომარეობაში ხართ. ეგრე არის ქცევიან? მაინტერესებს. ცივილიზებული ადამიანები ესე არის ქცევიან? როგორც ხართ თქვენი ქცევა? წინასწარი პატიმრობები არის თუ არა ბრალდება? დავასრულებინოთ რა ბატონო დავასრულებ, როგორც ჩავთვლი საჭიროდ. გავიგეთ? შეფასებები არის თუ არა ამიმართულები საერთაშორისო ორგანიზაციების. ამაზე გამეცეთ პასუხი. დიდგოდიშთ რა მე თქვენთან ვიქტორინაზე არა ვარ, რომ 10 წამში პასუხი გაგცეთ. თქვენ ილაპარაკეთ. კარგი, თუ შეიძლება დაასრულოს ქალბატონმა თინამ და შემდეგი თქვენი სიტყვა. აქტი, დებატის კულტურა. Ну, თქვენთან ბევრი არ არიან, ვინც ეგიციან, იმიტომ რომ ყველა პირში واردება როგორც წესი, მაგრამ პროფესიონალები ყავთ ხოლმე და გაიარეთ იმათან ტრენინგი. მეოთხე ტყუილი ეუთოს დასკვნაში არსად არ წერია, არსად, არც ერთ გვერდზე და არც ერთ აბზაცში, რომ საქართველოში არის შერჩევითი სამართალი. არც ერთ გვერდზე და არც ერთ აბზაცში ეს არ წერია. ეუთოს დასკვნაში დიახ წერია, რომ წინასწარი პატიმრობები არის გამოყენებული არასათანადოდ, ამას მე წეღანას ვქვიხაც ვიმეორებ, ვადასტურებ, ოღონ წინასწარი პატიმრობების გადაწყვეტილებები კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამოაქვთ მოსამართლეებს და არა პოლიტიკურ ხელმძღვანელობას და განსხოვებით წინადროის საქართველოსგან, ყველა წინადროის საქართველოსგან, არა 9 წლის, არამედ 20 წლის წინანდელი საქართველოსგან. საქართველოს შესახებ დღეს არავის არც ერთ დასკვნაში არ დაუწერია, რომ საქართველოში პოლიტიკური ხელმძღვანელობის ზეწოლის და დიქტატის ქვეშ არიან მოსამართლეები. პირიქით, მთავარ მიღწევათ ამ ხელისუფლებას, რასაც თვლიან სწორედ სასამართლოს გათავისუფლება. ეს დასკვნები, რომელსაც მე ვიკითხულობ, ეს არის განთავისუფლება. ერთი წუთით, სერგო, რა გჭირს? Ну, რა უბედურება არის? Ар, უბედურება ის არის, რომ სხვა რაღაცაზე ვიცხოვრობ. ხო, რა, ზუსტად რასაც ლაპარაკობ იმაზე. მე აგერ ვიდევს ეს დასკვნები და ვიკითხულობ. შენი ციტატები და ცემ პასუხებს, ხა, შენ რა დასკვნა გიდევს? მე რა დასკვნაც მიდევს და იუთომ რაც გამოკონა ციგნათ მაგ. პოლიტიკური თანამდებობის პირების წინა პროკურორების საქმეების ჩარევის არ არის ესა. მოსამართლეზე ზეწოლა საწერია. წინასწარი პატიმრობის დაუსაბუთებელი გამოყენების და გაგრძელება არის ეს. მოსამართლეზე ზეწოლის ციტატა წამიკითხე, მაშინ ესე ვილაპარაკო. კარგი, არ გვინდა, არა, მე სხვა შეკითხვებს უნდა დავიწყო. წამიკითხე, საწერია მოსამართლეზე პოლიტიკური ზეწოლა საწერია, წამიკითხე. უდანაშაულოს პრეზიდენტის დარღვევის ხელისუფლების მაღალჩინოსების ხრიდან. ეს ყოველთვის არის ზეწოლა. ეს ყოველთვის არის ზეწოლა. პირველი. პოლიტიკური თანამდებობის პირების ხრიდან პროკურორების საქმეში ჩარევის აღქმა. ორი. ხო, ისინი გასაგებია ხა ის პოლიტიკურებს არ ჩაარტყავენ. არა, როგორ არ ჩაარტყავენ, ისიც რეჟიმს. წინასწარი პატიმრობის დაუსაბოთებელი გამოყენება, ეს ჩემი ის კი არ არის და. ის შეფასება კი არ არის. თქვენ ამბობთ, არა, თქვენი ბრალი კი არ არის, არა?
ეს ყველაფერი არის ზეწოლა. ეს არის ყველაფერი ზეწოლა. ეს არის ყველაფერი ზეწოლა. რომელსაც ჩვენ წარმოადგენთ ამ დროზე. ეს რა ხდება? თქვენ ამბობთ რომ სამ უკაცრავად. თქვენ ამბობთ ახლა რომ სინამდვილეში, სინამდვილეში ეს რა არის? ერთი წუთი. თქვენ ამბობთ უკაცრავად დავამთავრებ და შეიძლება. თქვენ ამბობთ რომ ეს რაც წერია, ეს თურმე ყოფილა არა სამთავრობის პრობლემა. არამედ ყოფილა სასამართლოს პრობლემა. მადლობა. გისმენთ ქაბეტონო თინა. ბრძანეთა ახლა განსაჯოს მაყურებელმა. ეხლა განსაჯოს მაყურებელი. სასამართლოს ზეწოლა ხელისუფლების ცით რა არის? თქვენი ხელისუფლების პირობებში გახსოვთ ძალიან ცნობილი საქმე იყო. არა, მე გეტყვი. ნუ აკომპლექსებთ ეხლა ადამიანებს ცხრა წელთან დაკავშირებით. აკომპლექსებს ინგა ხომ ჯერა. ნუ კარგი, ცხრა წელზე აღარ ვლაპარაკებ. არა, ხიდა შელის დაკომპლექსება ძალიან ძნელა წარმომიდგენია, მაგრამ აი. სამართლოს დაადასტურეთ. კარგი, გისმენთ. ხო, ეხლა კარგად მომისმინე რა არის სასამართლოს ზეწოლა. ციტატას მოგიყვან, შეგიძლიათ მე გადაამოწმო, ან ორგანიზაცია როგორ შექმნილი, აი ფაქტ ჩეკი რო ქვია, იმას გადაამოწმებინო. თავის დროზე, როდესაც ძალიან ცნობილი ჯღანას აქცია რო იყო გამახსოვრება ალბათ, აი მის შემდეგ მოსამართლეები ერთმანეთის მიერ რომლებმაც გაუშვეს ადმინისტრაციული პატიმრობიდან ეს ხალხი ერთმანეთს მიყოლებით რო გადადგნენ, მაშინ ცით რა იწერებოდა საერთაშორისო დასკვნებში, რომ იარაღის ლულა ქონდა პირში ჩადებული მოსამართლეს, ისე აწერინებდნენ განცხადებებს. ეს არა, იმაჩი მე არაფერს არ მოგიტანთ, შეამოწმებინეთ მეთქი გითხარით. ესე წერდნენ, უნდა დაინტერესებულიყავით თავის დროზე, მე თქვენი მემატიანი არა ვარ, ეგ თქვენი პრობლემა რო არის ძველი. არა, მე გადავამოწმოთ, მე უბრალოდ ეს არ გონია რა ხოს, მაგრამ გადავამოწმოთ, ხო. ამაზე მე საჯაროთაც ლაპარაკობდნენ, ტელეეთერები შეგიძლიათ ნახოთ, მაშინ განთავისუფლებული მოსამართლეები რას ლაპარაკობ ნენ როგორ უსწორდებოდნენ მოსამართლებს ან ეხლანდელი ტელეეთერები შეგეძლიათ ნახოთ, მაგრამ ნუ ეხლა შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი უკაცრავად ჟარგონისთვის და პოსლეზე ადვილია ლაპარაკი. ამიტომ ის ძველი ეთერები ნახეთ, განთავისუფლებული გაგდებული მოსამართლეები სასამართლოდან რა ისტორიებს ყვებოდნენ. კარგი, ეს არის ძალადობა სასამართლოს და ზეწოლა. და არა ის მოსამართლე, რომელმაც საერთოდ არ იცოდა. საერთოდ დაავიწყეთ თქვენ რას ნიშნავს სასამართლო გადაწყვეტილების გამოტანა. დღეს თურმე წინასწარ პატიმრობას იყენებს არასწორად. დიახ, ბევრ შემთხვევაში მოსამართლეთა საეჭო შერჩევა რას ნიშნავს? მითხარით? მოსამართლეთა საეჭო შერჩევა რას გულისხმობს? არა, არაფერს არ გეტყვი, მე უკვე გითხარი მე შენთან ვიქტორიაზე არა. ვერ გამცემ. არა, იმიტომ რომ წინანდებას არ მომთავრებინებ და ამაში არ აკყვები. კარგი, ქაბოტონო თინა. და ყველა თემაზე თქვენ უკვე დაასრულეთ. მე პეცემებიდან არ გავრივარ არასოდეს, ეს რეპუტაცია მაქვს. ზუსტად ეხლა გაიქეცეთ თემიდან შორეულ წასულში. არსად არ გავიქეცი. იმიტომ რომ მე აგიხსენე გამეცემა. კარგით, მე ისევ წარსულს უნდა მიუბრუნდე უკაცრავად. უკაცრავად გამეცემა თუ კიდე ერთხელ მოსამართლეთა საერთო შერჩევა. ძალადობა, მაგასაც გეკეთე. მაგასაც გეკეთე, ოღონდ როდესაც დავასრულებ იმას, რასაც ველოდებით. დიდი მადლობა. მე იძულებული ვარ, არ გინდა თუ გინდათ რომ წარსულზე ვილაპარაკოთ, ისევ მთავარ თემას მიუბრუნდეთ ამ კვირის. ბატონო სერგო, მე აინტერესებს, როდესაც თქვენ მოისმინეთ პროკურატურის განცხადება ვაზაგაშვილის საქმესთან დაკავშირებით. კორტე ის საქმე იყო ეს ერთ-ერთი საქმე, რომელმაც წინა ხელისუფლება გადაიყოლა სხვა ძალიან ხმაურიან საქმეებთან ერთად. თუ გაგიჩნდათ კითხვები, მართლა ხომ არ იყო იქ დარღვევებით ჩატარებული სპეცოპერაცია? თუ გაგიჩნდათ კითხვები, ამეტებდა თუ არა მაშინდელი ხელისუფლება თავისი განცხადებებით ნულოვან ტოლერანტობაზე, მოწოდებებით რომ ხელი არ აგიკანკალდეთ კრიმინალებთან ბრძოლაში და ასე შემდეგ, ამეტებდა თუ არა საკუთარ უფლებებს ძალიან რბილად რომ თქვათ. როდესაც თქვენ მოისმინეთ პროკურატურის აი ეს განცხადება, რასაც შემდეგ მოყვა ამ ადამიანების დაპატიმრება. რაიმე ტიპის კითხვა თუ გაგიჩნდათ წინა გამოძიებასთან დაკავშირებით? იცით რა არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ, გიჩნდება თუ არა კითხვა, ბუნებრივია, როდესაც რაღაცა კითხვები ჩნდება და ამაზე პასუხებს უნდა ველოდოთ, მაგრამ თქვენ თვითონაც ეხლა რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ლაპარაკი იყო, ასე ვთქვათ, ძალის გადამეტებაზე. არა, მე ძალიან რბილად რომ ვთქვა, ძალის გადამეტებაზე არის ხო, ეს იყო განზრახ ჩადენილი, დანაშაული, განზრახ მკვლელობის მუხლიქარიან დაპატიმრებულები. სპეცრაზმელებმა განზრახ ჩაიდენეს ეს დანაშაული. სპეცრაზმელებთან დაკავშირებით მე მაქვს შეკითხვები, როდესაც ქალბატონ თინას აუსავდა ოდნა მოგვიანებით თეატროლოგიას იქნებ მიპასუხოთ ჩემს მიერ დასმულ შეკითხვაზე. თელი ჩვენი პრობლემა რა შემდგომარეობს ნახეთ? პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ერთი მხარე და მეორე მხარე ასე ვთქვათ სხვადასხვაგვარად უყურებენ გარკვეულ თემებს, ხო? პრობლემა არ არის. ხო, ხოიხოდი ჩემგან ჩაკითხვებს არა? სხვადასხვა იმას უყურებენ სხვადასხვა ოპერაციებს. არა, მარტო კითხვას გიყურებ. ხო, მაგას ვამბობთ, ხო? იმისა, ხო. ჩვენ ახლა მეკითხებით, ვიდეო ნანახი გაქვს, ნანახი არა გაქვს, ხო? საქმე იმაში, ხო? არა და გეკითხები, გულწრფელად მაინტერესებს. არა მაქვს ნანახი. არა გაქვს. რატო არის? მართლა სერიოზულად მაინტერესებს. არა მაქვს ნანახი. პოლიტმეცნიერს. ხო.
ადამიანს, რომელიც ამ ქვეყანაში პოლიტიკას იკვლევდი ბევრი წლების განმავლობაში. Рато ара гак нанахи 2 майсис спецоперациис видео. Гулцфелат адамიანურად, როდეს როგორც ოდესღაც შენი მეგობარი, ისე გეკითხები. იმიტომ რომ მართლა მაინტერესებს. ის რაც ჩვენ მეც ამიკითხავს ამისთან დაკავშირებით. და ის რაც არის რა დღეს, ეს არ შეესაბამება არადეკვატური. არადეკვატური. პრობლემა იმაშია რომ მე გეგეუნები, გამოვიდნენ. აი ახლა ჩართეთ და გამოვიძიეთ. 2 წლის განმავლობაში გემოვიდეთ, ჩვენ გამოვიძიოთ. გამოვიძიოთ. ხო და მარტივ კითხვას. ხო და გამოვიძიოთ ერთად, დავშვით და გამოვიძიოთ. არ გინდა გამოძიება, ეხლა მარტივ კითხვას გისვამ რა. ეს, იმიტომ რომ ოპერაცია რო ჩატარდაო და გაიწვიეს, გადამეტებაო შემთხვი. მე ხო არ ვიგონებ შემთხვი. ხო, გადამეტება. იყო კითხვები გადამეტება. არ ყოფილა კითხვები გადამეტებაზე. აბა რაზე იყო? არც ერთ. აბა რაზე იყო? თინახი რაზე იყო? გეტყვი ახლა. ხო, რაზე იყო? არც ერთ ხელ კითხვა მე გადამეტებაზე არ დავიწყე. ჩემი კითხვა ყოველთვის იყო რომ ეს იყო ჩასაფრება ამ ადამიანების ლიკვიდაციის მიზნით. არც ერთ ხელ მე არ მithkoms რომ ეს ყო გადამეტება. ეხლა მარტივი კითხვა მაქვს. რა დროს ხდება გადამეტება? შენ მესური, მე გესური? და გადავამეტეთ ხო? ეს დადგენილია. დადგენილია ეს. მივიდეთ მანდამდე. ფირცხალავას უწერია თუ არ ვიცი ხა ბარათების შედგენილია მნიშვნელობა არ აქვს. სპეცოპერაციის შემდეგ რო შედგა, რა ქვია იმას, პატაკი თუ მოხსენიუთი ბარათი თუ რა ძგება, იქ შავთეთზე წერია, რისაფუძველზეც ადეიშულმა თქვა, ანუ პროკურატურამ, გვინიაშულმა თქვა, დათო საყვარელიძემ თქვა, რომ არ იყო იქ დანაშაული და დავხურეთ საქმე. იქ წერია რომ მოხდა გასროლა უკანა ფანჯრიდან. რამაც გამოიწვია საპასუხო სროლა სპეცრაზმელებისგან. მე იმიტომ კითხე ვიდეოთუ გაგნანახი მეთქი. სპეცოპერაციის შემდეგ გადაღებულ ვიდეოებში, ჩანს რომ უკანა საქარე მირა არის დაუზიანებელი. ჩვენ გვითხრა მაშინ იმავე საქმეზე გვითხრა პროკურატურამ, რომ 2 მაისს დილითო მივიღეთო შეტყობინებაო, რომ ეს ადამიანები საყაჩახოთ მიდიოდნენ სადღაცასო და იგეგმა სპეცოპერაცია წავედით და ნუ მოკლედ მე მოხდა ის რაც მოხდაო, ხო? 1 მაისს არის სპეცოპერაციის გეგმა დამტკიცებული ბატონო სერგო. 2 მაისს თუ მიიღეს. არა, არა, ერთი წუთი. არა, 2 მაისს თუ მიიღეს ინფორმაცია ამაზე არის საუბარი. ისიც ჩასაბრების ბატონო სერგო. საქმეზე. 2 მაისს მიიღეს ინფორმაცია, თქვენ ცით ოპერატორული ინფორმაცია რას ნიშნავს? ოპერატორული ინფორმაცია ნიშნავს, რომ მანამდე არაფერი არ იცი ამ ამბავს. საერთოდ არ იცი ვიღაცა ლომბარდს აყაჭაღებს თუ არა. ამაზე ოდნავ მოგვიანებით და შეკითხვებს დავსო ბატონ ქადაგიძეს, რომელიც პირდაპირ ეთერში უნდა ჩაგვეს. 2 მაისს დილითო გვითხრესო, რომ დანაშაული და მომხდარი ხო, ოღონ 1 მაისს უან გაყავდათ ეთყობა და სპეცოპერაციის გეგმა დაამტკიცეს. ამიტომ გაგვიჩნდა ჩვენ განცდა და კიდევ ერთხელ ვამბობ, თავარი ეს არ არის ოდის დაამტკიცეს გეგმა, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აჩვენებს, რომ არაფერი კავშირი ამას რაღაც ოპერატიულ ინფორმაციასთან, საყაჩაღო წასვლასთან და ამებთან არ აქვს, მაგრამ თავარი ეს არისო, თავარი იყო გასაღების საქმის. ისევე როგორც სანდრო გირგულიანის საქმეში, თავარი იყო გასაღების საქმის. ისევე როგორც ბუტარობაქიძის საქმეში, ბუტარობაქიძის საქმეში თვითოწინადადებით ვიტყვი, გასაღები რა იყო. ბუტარობაქიძის საქმეში თქვენს, რომ ბუტარობაქიძეს ეჭირა ავტომატი. დიახ. მიჯრით ისროდა და საპასუხო სროლაში მოკლეს. ბუტარობაქიძის გვამის დათვალიერების ოქმში, ექსპერტის ოქმში წერია, რომ მას ტყვია მოხვედრილი აქვს აქ. კაცი, რომელიც ავტომატს ისურის მიჯრით, აქ ტყვია ვერ ხვდება. ეს იყო გასაღები და ამ ოქმს მალავდა მაშინ პროკურატურა. ამის გასაღები იყო საქარემინა. ამის გასაღები იყო საქარემინა, იმიტომ პირდაპირ ეწერა. აქედან ისროდნენ და საქარემინა არ დაზიანდა, ხა როგორ ისროდნენ ისე. სანდრო გირგულიანის საქმეში ჩვენ ვითხოვდით ერთადერთ რამეს. ერთადერთ რამეს, რომ ამზებიდან ამოიღეთ ამ ადამიანების, ანუ სუფრის წევრების ტელეფონები. არაფერი სხვა არ გვინდა. ანძებიდან, ანუ იმ შარდენის ქუჩიდან სასაფლაომდე, ანძებზე ამოიღეთ, ფიქსირდება თუ არა ამ ადამიანების ტელეფონები და არ მოგწეს და ყველგან გააკეთეს. მადლობა, ხა ბატონო წინა არ შეგაწყვეტინეს, ხა ბატონ სერგოსთან გადავდივარ. ვასრულებ მართლა, ხო, თვითოწინადადებით ვიტყვი მეთქი და ერთ წინადადება დასასრულისთვის. თქვენ ეს კითხვები არ გაგიჩნდებოდათ, ბატონო თესერგო, არ მინახავს ვიდეო, ესე იგი არც ბუტას ამბავი იცოდით, ეთქობა არც სანდრო გირგულიანის, მაგრამ ვიცოდი, მაგრამ ეს რომ ეს დეტალები რომ გწოდნოდათ, კითხვები არ გაგიჩნდებოდათ. მე ისეთ ორგანიზაციაში ვმუშაობდი, რომ ეს ყველაფერი ჩემს თვალწინ ხდებოდა. მე ხელში მეჭირა, ტომები მეჭირა ამ საქმეების. ეს იცით რა აბსურდის ცირკი იყო. და მას ის ადამიანები აკეთებდნენ, ვის დღეს თქვენ გვერდში შეხედან პარლამენტში. ვის? ან თავად აკეთებდნენ ბატონი ღვინიაშვილი და ბატონი საყვარელი, ან თვითონ აკეთებდნენ. ან ფარავდნენ. აკეთებდნენ ღვინიაშვილი და საყვარელი. ან თვითონ აკეთებდნენ. ან ფარავდნენ, ან ატყუებდნენ მათ და არ ინტერესებდა. კარგი, სერგოს ვაძლევ შეკითხვას. სერგოს ვაძლევ.
Քուեն արասად არ გითხოთ ის იყო ბინძური ცილისწამ. Ვინ გითხრათ? Քուեն 2 წლის გამალობაში. ეს იგივე ბრალდება, ეხლა რა წაღან მითხარით რომ მე ვთქვი რაღაცა. 2 წლის გამალობაში მე არ გამიგია რომ თქვენ გითხავთ ამაზე რომ ეს არის ბინძური ცილისწამ. Ара ეთერში თქვა ამ წუთას ალბატონმა თინამო ის იყო ჩემს პოზიციაზე. Ара გამალობაში 2 წლის გამალობაში თქვენ არ გითხოთ რომ ის იყო ბინძური ცილისწამ. ბატონო სერგო უკაცრავად როგორ წაღან მითხარით რომ მე გავაკეთე განცხადება რაფალიანზე რაც არის ტყუილი? არა, თქვენ არ გითხოთ, თქვენ პოლიტიკურ ორგანიზაციას გითხართ, მაგრამ არა, თქვენ რომ მითხარით. თქვენ პოლიტიკურ ორგანიზაციას. აი ზუსტად ესეთივე ტყუილია რომ მე არ მითქვამს რომ ეს იყო ცილისწამება. ორივე ტყუილი. როდისაც თქვით მითხარით? როდისაც? იცხვი არ ვიცი. როდისაც? ბევრჯერ, რამდენჯერაც. ამბობს ეხლა. რატომ არ გამოხვედით? მე არ მახსოვს როდისაც თქვენ გამოხვედით ჩართოთ, როდისაც ჩვენ მოვითხოვდით ბარბალე რაფალიანცის საქმის გამოძიებას და თქვენ წახვედით წინააღმდეგი გამოძიებისა, თქვენი არ გითხვით то есть они бинзури цилисцамება утквал схвас мара თქვენ ეს არ გითხოთ კარგი მოვიდავეთ ამაზე ამბობს პირდაპირ მე თქვენ არ გითხოთ ჩემი მოსლების სეკვენს ხო მაგრამ თქვენ უბრალოდ არ ჩახვედით იქა არა ერთი წუთი რასისულელას მომაკეთები მე ხო გითხარი შენი ერთი წუთი რა თქმა უნდა და მე ამ წუთას გითხარით რომ გუნდურად არ ვიხსნია პასუხი რომ ეს იყო ბინზური ცილისწამება მე უბრალოდ თქვენ გიპასუხეთ მეზე როცა მითხრათ თქვენ თქვით მე ამას გიპასუხეთ ერთი მეორე ეს რო ცილისწამება აი როგორც ახლა აქ თქვი ყველა ეთერში სადაც ამ თემაზე სიტყვა მოიტანა ყველა ეთერში მაქვს ეს ნათქვამი ყველა დიახ უკლებლივ ყველა ეთერში მაგრამ ხო რა გავაკეთე შენ დიდი მადლობა მესამე ერთი წუთი არ უკაცრავად უნდა მიიწევა ხო რატეს თორე მასაგაშულთან დაკავშირებით როდესაც თქვენ ამბობთ რომ მე უფრო მეტი ვიცი და მე უფრო მეტი ჩახედული ვარ და მე დარწმუნებული ვარ ამაში ხო რატო ორი დღის წინ, ორი დღის წინ, ორი დღის წინ, როდესაც ჩვენ გამოვიტანეთ ეს საქმე და მე გამოვიტანე ეს საქმე. გითხარით რომ გამოვიტანე და გითხარით რომ გამოვიძიოთ, გამოვიძიოთ ეს საქმე. რატომ არ პასუხობთ იქ რაც გიპასუხეთ, იცი თქვენ ჩემი პასუხი, მაგრამ მადლობთ რომ ვაძლევთ საშუალებას რომ ნაციონალური ბატონ სერგოს უნდა დავუშვათ, რომ მე 2 ოქტომბერს როცა გავხდი პარლამენტის წევრი, მოვითხოვე საქართველოს პარლამენტში, აი ინგა დამემოწმება არ მომცენს უფლებას, რამე ზედმეტი ვთქვა, მე ვითხოვდე იმ დღიდან მოყოლებული მუდამ ვითხოვ საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნას გახმარებულ საქმეზე მათ შორის რა თქმა უნდა 2 მაისის სპეცოპერაციას. აქ არის მარტივი ლოგიკა, მარტივი არგუმენტი მე პარლამენტშიც გითხარით. მე იმ დღეს მოვითხოვ ამ ახალ საქმეზე გამოძიებას თუ დარჩება კითხვები მე თქვენ ინგას საზოგადოებას დარჩება კითხვები გამოძიებას დაკავშირებით ოღონდ ერთი წუთი არა გაქვთ კითხვები ფათუხაშვილთან დაკავშირებით არა გაქვთ კითხვები რაფალიანც საქმე არ არის დამთავრებული არა გაქვთ კითხვები არ არის დამთავრებული დამამთავრებინეთ ძიება როდის დაამთავრებს აი როდესაც მუდმივად იქნება ეს არა არ იქნება მუდმივად რამდენ ხანს შეიძლება იყოს რამდენ ხანს შეიძლება იყოს გავიგე გავიგე პასუხობთ აი მაგალითად იქ თქვენ არა ჯერ დავასრულებ და მე რეგი პასუხობთ ამ საქმეებზე, რასაც ვამბობდი წეღან, არც ერთხელ არ მოგცემ საშუალებას, რომ წეანდება არ დამამთავრებინოთ. იმ საქმეებზე მე ვითხოვდი გამოძებას, იმიტომ რომ თქვენი ხელისუფლების პირობებში თქვენ წერტილი დასვით. თქვენ თვით რომ გირგულიანი, რობაქიძე, 2 მაისი, გამცემლიძე და ასე შემდეგ დასრულებულია, დამთავრებულია. იქ უკვე იდგა პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი, რამდენად ვენდობოდით, არ ვენდობით გამოძებას. ამიტომ ვითხოვდი და ვითხოვ დღესაც საგამოძიებო კომისიის შექმნას, მათ შორის 7 ნოემბერზე 26 მაისზე და ასე შემდეგ. ამ საქმეებში გამოძება არ არის დამთავრებული. მე თქვენ იქო გითხარით საგამოძიებო კომისიის შექმნა. რას ნიშნავს? საგამოძიებო კომისიის შექმნა ნიშნავს
იმას რომ თქვენ გაგზავნით წერილს, კომისია გაგზავნის წერილს და პროკურატურა გეთქვით, გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ვერ გეთქვი. ის იქნება ლეგიტიმური და იქნება აბსურდი. ხარე ხართ ქალბატონი, თქვენი არა. ხარე ხართ, იმიტომ რომ იქ არის დანაშაული ერთი რომ არის მკვლელობა და მეორე არის ცილის წამება. და ხარეა. თქვენი კი არა. არა. სერგო სერგორატიას უნდა დაუცხო შეკეთება. მე უკაცრავ. ხათო ხაშულთან დაკავშირებით ხართ. ხარე. მართლა? რატო ხარე? ხო, რატო ხარ და იმიტომ რომ ხარ ხარ იმიტომ რომ იქაც მოხდა თქვენ კითხვები არა გა თქვენ ხაშულთან დაკავშირებით თქვენ არა გა თქვენ კითხვები არა გა კიდე კიმეორებთ იმასაც გოპას კითხვით რომ ეს შეგიძლიათ ვითხრათ რომ გრძელდება ეს ოპერაცია ეს ესა გამოძიება და მე სხვა რამე შემიძლია ძალიან სერიოზულად ხედავთ ეს გამოძიება და რას ელოდებით ამ გამოძიებას აი გეუბნებით რა ძალიან ხალბატონიშვილი ძალიან მოკლედ რა შეიძლება როცა მე მიყენებ გვალდებით ჩვენ შორის ძალიან დიდი სხვაობაა ბატონო სერგო იმიტომ ჩემსა და თქვენს კოლეგებს შორის ვინც მაშინ ხელისუფლებაში იყვნენ, იმიტომ რომ ისინი დუმდნენ. მე ამაზე სულ ლაპარაკობ. გოკა გაბაშვილი არის. თათუ ხაშულზეს დუმხარ. გოკა გაბაშვილი არის. დუმხარ და ისრას თელავში მოხვად, ამაზეს დუმილი არის. ორი კვირის განმავლობაში, ორი კვირის განმავლობაში მითხარით, მას შემდეგაც გადავიდა ეს რამე იკითხეთ, მოიკითხეთ. რა არის? 4 კვირი რომელიც თქვენ თქვით. პირველი, რაფალიანცის საქმეზე უკვე ვილაპარაკეთ. თათუ ხაშულის საქმეზე. რატო არიღებთ პასუხისგებლობას რაფალიანცის საქმეზე? რატო არიღებთ ამას? რატო არ მოგავთ? რატო არ გითხრათ რომ დავშვეთ ერთად და ერთზეც მეორეზეც მესამე მაჩვენებს? გამოძიება არ დასრულდება. არ არასრულებს, არ არის ინტერესი მაგის. რაფალიანცის საქმის გამოძიების ინტერესი თქვენ არ აქვს. იმიტომ რომ ხარ, ხარე. მიდის ამის საუკეთესო მაგალითი დღეს შეიძლება კონფლიქტი, კონფლიქტი გას მაგასთან დაკავშირებით. უნდა იყო რომ ხარე ხარ აზრი არა აქ იმიტომ რომ არ მალაპარაკეთ თქვენ თვითონ აღიარეთ უკაცრავად ხალბატონთი და თქვენ თვითონ აღიარეთ რომ რაფალიანსთან დაკავშირებით ბიზური ცილისწამება იყო და ის ვინც ბიზური ცილისწამება განახორციელა ის ეხლა არა ხარ არა ნუ ეგ მაგას ნიშნავს ხალბატონთი ხარ მაგას ნიშნავს ამას ხოლმე თქვენ ამბობთ არა მე გარეს არ მიხარ ეს არის თქვენი ტერმინოლოგია კიდევ თქვენი კი არა თქვენი პარტიის ტერმინოლოგია არც ჩემი პარტიის ტერმინოლოგია მე მეძახი არც ჩემი პარტიის ტერმინოლოგია არა. ეს თქვენი პარტიის ტერმინოლოგია არა. მე მეძახის ყოველ ჩემი პარტიიდან გვარები მითხარი. უკაცრავად. ბოლო აკაცებს რესპუბლიკა ოცნება. აი ეს მეორე მხარე თქვენი მეორე ესე თქვა მხარე. ეს დაზუსტება მომენტია. მეორე მხარე. აი ეს არის ლექსიკაში სხვაობა ჩვენ ძალიან დიდი გვაქვს ეს მართალია. კარგი, ძალიან ერთი წუთი რა. კი, უბრალოდ თათუ ხაშულზე ამას აუცილებლად ვიტყვი, იმიტომ რომ ამბრალდებებს არ მოვითვენ, როცა უსაფუძვლო და აბსურდულია. ყველა ეთერში სადაც ეს თემა დამდგარა სამჯერ იყო ეს შემთხვევა. ეგ მახსოვს, იმიტომ რომ რუსთავი ორზე გოკასთან ერთად ვიყავ, უბრალოდ მახსოვს რომ გოკა იყო. ყველა ეთერში მიუმართე მე თათუხაშვილის ოჯახს. ყველა ეთერში დიახ მე კითხები მაგ ამ საქმეზე, ეს მე არასდროს არ დამიმალავს. ამაზე ერთ-ერთი ჟურნალისტანაც მილაპარაკია სტუდიაში და დებატების დროსაც. და მიუმართე რომ მე მზად ვარ ამ საქმეში თავიდან ბოლომდე ჩავერთო რას დეპუტატ შეუძლია იმ შემთხვევაში. თუ გაგააკეთეთ უკაცრავად. გუშინც რა გააკეთეთ? აღარ მინდა რომ ძილობაზე მიგითითო. გუშინც რას დილობაზე? არ გაინტერესებს ხო რა შეშო? გუშინც გუშინც როდესაც ამასთან დაკავშირებით იყო მოთხოვნა შეგეძლო. რამბად გავდება? ხო, აბა ეხა ნუ არ მარ თქვენ კითხები გა? ზეგი, ტელევიზორ შენ არ უყურებ, გაზეთ შენ არ უყურებ. მე ერთ ფრაგმენტზე ვაუბრობ, არ გაინტერესებს. და თქვი გულწრფელად, როცა შეიძლება და მეთქო სხვა რაღაცაები, ხო? ხო, ინფორმაცია არ გაინტერესებს. ხო, გავიგებ. ამბობთ რომ მე დაინტერესებად არ ნახე თუ არ გაინტერესებდა ბატონო წევრი ხართ რომელსაც შეგეძლოთ ხელი აგეწია და გეთქვა დიახ მე მინდა გამოძიებაზე ხა შენ თუ არ გინდა რომ გაიგო ნუ გაიგო კარგი თუ შეიძლება სერგო გაიგო ამ თემაზე თათუხაშვილის რაფალიანცის იურა ვაზაგაშვილის და სკიტმარიშვილის კოლობის საქმეზე შექმნილი დროებითი საგამოძიებო კომისია ნიშნავს რომ ნოლი იქნება დასკვნა, ნოლი იქნება ინფორმაცია, ლეგიტიმურად ნოლი, სწორად ნოლი იქნება ინფორმაცია პროკურატურიდან, იმიტომ რომ გვეთქვია რომ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, კი მას ძალიან ხოთ ბატონო სერგო, არ გვაქვს ახლა ამდენი დრო ესე დეტალურად მოგეკითხები გამეცადინე, მაგაშიც გამეცადინე, მოდით ვიდაში ამეცადინებს ეხლა ეს სასახლეა, მაგრამ უკაცრავად მაგრამ უკაცრავად მარტივი რაღაცა არის თქვენ გუშინ წინ უარზე წახვეზე წინ აღდეგი წამაღდედი მე შოუ არ იმიტომ რომ ინტერესთა კონფლიქტია ყველა ამ შემთხვევაში ყველა ამ შემთხვევაში კისმარიშვილის ჩათვლით კარგი კარგი თუ შეიძლება კითხვა უნდა დავს და
და თქვენ გინდათ შოუს მოწყობა? ჩვენ გვინდათ გამოძიება. ეს არის ჩვენ შეხვალობა. თქვენ ეხლა რამეს იძიებთ ეხლა? კი, ჩვენ რამეს ვიძიებთ და დღევანდელი დღე არის. თქვენ ამეთერიდან ისმის რომ ჩვენ გეკითხებით თათუხაშვილის საქმეზე მითხარით რამე? არა, თქვენ არ გეკითხებით. თქვენ ელოდებით რომ ხვალ პროკურორი მოვა და მოგიყვებათ რამეს? კი, არ გეკითხებით. კარგი, თქვა ბატონო. აი ამაშია საქმე. ძალიან გთხოვთ, რომ არ მის. ბოლო ორი კითხვა უნდა დავსვა ერთი სერგოსთან, ერთი თქვენთან და უნდა დავემშვიდო. არ გაინტერესებს. არჩი მასურაძესთან დაკავშირებით. გამოხსენდა. ხაში. დამამთავრებით იქნებ თათუხაშვილზე არ გინდა? არ გაინტერესებს. თათუხაშვილზე მაისურაძესაც გამოსვა. აბა რას ამბობთ თათუხაშვილზე კითხო? იმას რომ თქვენ ძალიან ბევრს ეკითხებით იმას და გაქვთ ბევრი კითხვები. ვის? პროკურატურას. როდის თქვი ეს მე? ეხლა თქვი. პროკურატურას თანამახსოვს. არა, ჩემოსაპარავო. აბა ვის თანამახსოვს? არა. ვის თანამახსოვს? სხვა რამე ვთქვი. აი ეს არის შენი პრობლემა. შენ აქ მოხვედი სპექტაკლისთვის და მე მინდა ეს საქმეები გამოვიძიო. ზუსტად სპექტაკლების გარდა არაფერი არ დაგიდგიათ. ზუსტად იმიტომ მინდა სპექტაკლების გარდა ხო არაფერი არ დაგიდგიათ 2 წლის განმავლობაში. კი, იმიტომ მინდა რომ გამოვიძიოთ ეს საქმეები. თქვენი ციტუშკები და ივანიშვილი. არასოდეს ვაიმე ბოდიშს ვიხდი რა საკუთარ კოორდინატორებს მივხედოთ. ეხლა რა შეიძლება თათუხაშვილს მე სხვა რამე ვთქვი. მე ვთქვი ისე როგორც ზურავაზაგაშვილის საქმე გირგულიანის საქმე. სადაც მე ყველაზე აქტიური ვიყავი სანდროს არა ბოდიშს ვიხდი. ბუტა რობაქიძის საქმის ამბავი საქართველოს გაიღო ინგა გრიგოლიას გადაცემაში ჩემგან. იმიტომ რომ მე იქ ჩემთან ოჯახები მოდიოდნენ და საქმის მასალები მოქონდათ. და მე ვიცოდი, ვიყავი მართალი, მქონდა საქმესთან წვდომა და შემეძლო დამოუკიდებლად, მიუკერძოებლად მქონოდა ინფორმაცია. მე სამჯერ მივმართე თათუხაშვილების ოჯახს ამ თხოვნით, რომ ჩემამდე მოეტანათ, მე თქვენი მოტანილი ინფორმაცია არ მჭირდება არც პროკურატურის. იმიტომ რომ თუ კი ასეთი მაღალი ხარისხის არის დავა, მე მჭირდება დამოუკიდებელი საქმის ადვოკატის, რომელიც თავიდან ბოლომდე არის საქმეში გაცნობიერებული, მიერ მოწოდებული ინფორმაცია. მადლობა თინა. მადლობა დიდი. მათ უარი თქოს. არა, გავიგე და თუ არ მენდობა, მაშინ ძალიან მე არასოდეს ჩემს სიცოცხლეში 41 წლის მანძილზე არცერთ საქმეზე არ მილაპარაკია, სადაც არ მქონდა თავიდან ბოლომდე დეტალური ინფორმაცია და არ ვიყავი დარწმუნებული იმაში, რასაც ვამბობ. მადლობა, სერგოს მინდა დაუსა ბოლომდე არ კითხვა მეზარება, არც თქვენ, კომისია. შექმნილი კომისია შექმნებათ პასუხები. მა კომისიიდან დღეს არაფერი არ გამოვა. მა კომისიიდან ორი წლის განმავლობაში იყოთ რომ თქვენ იბრძოდით ამ კომისიის შექმნას. არა, მე მა კომისიის შექმნას არ ვიბრძოლებ, იმიტომ მე არ მჭირდება კარგი გოგოობა. მე მჭირდება შედეგი და შედეგი დადგება. თუ კითხები დარჩება მაშინ, როდესაც წერტილია დასმული და პროკურატურა ვეღარ მეტყვის რომ გაიარა გენაცვალე საქმის. დიდი მადლობა. მე სერგოსთან მინდა დავსვა ეთერში ბოლო კითხვა და ბოლო სულ შემდეგ თქვენთან წეღან დავსვი კითხვა და პასუხში რაღაცა ვერ მივიღე კონკრეტიკა. ბატონო სერგო, ხომ არ ფიქრობთ რომ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე შეცდომა, რომელიც მოუვიდა წინა ხელისუფლებას, კიდევ ერთხელ ვითხვი რბილად რომ თქვა შეცდომა, ეს იყო ნულოვანი ტოლერანტობის გამოცხადება, ეს იყო პრეზიდენტი ყოფილი ტრიბუნაზე ყველანი ციხეში, ეს იყო იგივე მერაბიშვილის მოწოდება არაგი კანკალდეთ ხელები კრიმინალთან ბრძოლაში და ასე შემდეგ. ხომ არ ფიქრობთ რომ სწორედ აი ამ მოწოდებების, სწორედ აი ამ მიმართულებების გამო მოხდა აი ეს ამბები, რამაც გადაიყოლა წინა ხელისუფლება ამ გახმაურებული მკვლელობების? შეცდომა რომელიც იყო ხონდა წინა ხელისუფლებას და რასაც ახლანდელი ხელისუფლება აკეთებს, ეს იყო ნაკლები კონტროლი, საპარლამენტო კონტროლი მთავრობისა. და ეს და სწორედ ამის გამო იყო ის პრობლემები, რაც იყო. იგივე გზით მიდის დღევანდელი ხელისუფლება და ადამიანებს, რომელსაც აქვს პასუხისგებლობა, ისინი პასუხისგებლობას ირიდებენ თავიდან. აი ეს არის სერიოზული პრობლემა. მათ არ უნდა ჩვენ ერთ ოთახში შეიძლება ვიღაცა რაღაცა ელაპარაკოს, მეორე ოთახში ქალბატონი თინა რაღაცა ელაპარაკოს, მეორე გამოდიოთ შეიძლება რაღაც უყვირით და პრობლემა ის არის, რომ არ გვინდა რომ დავსვდეთ ერთ მაგიდაზე, იმიტომ რომ ეს როდესაც ჩდები ერთ მაგიდაზე და იქ არის არგუმენტები და იქ არის ფაქტები, სიტუაცია არის სხვანაირი და სხვანაირად ხდება გადაჭრა პრობლემებს. ძალიან დიდი მადლობა და ბოლო კითხვა, ქალბატონო თინა, იქნებ მოკლედ მიპასუხოთ. აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამ დრომდე მუშაობდა ძალოვან სტრუქტურებში, რასაც შემდეგ მოყვა კიდეც აი ამ ამბების შემდეგ პროკურატურიდან გაშვებები, ძალოვანი სტრუქტურებიდან კონკრეტული ადამიანების გაშვებები. აღმოჩნდა, რომ იური ვაზაგაშვილმა 64 კაციანი სია გადასა ცალკე ივანიშვილს და ცალკე პროკურატურას. რატომ ყავდათ ეს ხალხი ისევ თანამდებობებზე ამ ძალოვან სტრუქტურებში, რომლებსაც თუნდაც ვაზაგაშვილი ადანაშაულებდა თავის შვილის საქმეში და კიდევ
კიდევ ერთი, აქვე უნდა გითხრათ, სპეცნაზელების, სპეცრაზმელების დაპატიმრების თემას როგორ უყურებს სამართალმცოდნე იურისტი თინა ხიდაშელი. სპეცრაზმელი, რომელიც ასრულებს ბრძანებას, ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ სპეცრაზმელებზე და არა ამ ოპერაციის დამგეგმავებზე. ესაა ჩემი ბოლო კითხვა. 4 წინადადებას ვიტყვი, ნამდვილ სულ, თქვენს ორ კითხვასაც გავცემ პასუხს და რაც სერგო თქვა, იმასაც არ შემილია არ თქვა ნაკლებ ნაკლებ კონტროლზე იმდენად მომჭრაყური ამან. არ გივარდებოდით სერგო პირში, ამიტომ ძალიან გთხოვთ არ გამოწყვეტინოთ ბოლო წუთებია. ნაკლები კონტროლი არ ქვია იმას, როდესაც საქართველოს პრეზიდენტის ანდრო გირგვლიანის მკვლელობის ამბის გახმაურებიდან ერთ კვირაში თუ 10 დღეში შეხასოთ რიცხვი არ მახსოვს. შინაგან საქმეთა სამინისტროს პირად შემადგენლობასთან შეხვედრას აწყობს იმის შემდეგ, რაც ნათია მიქიაშვილმა დროებაში გვარი და სახელი თქვა და თახალაიასი აყენებს და თახალაიას დარბაში და იძახის, რომ ყველა ქართველს უნდა კონდეს წორება და თახალაიაზე და შვილები დედებო უნდა გაზარდოთ ასეო. ეს არ არის ნაკლები კონტროლი, ეს არის წახალისება დანაშაულზე. ნაკლები კონტროლი არ ქვია იმას, როდესაც თელმა საქართველო მიწოდა ის კაცი აღარ არის ცოცხალი და ამიტომ გვარზა სახელს არ ვახსენებ მისას, რომ წამების დიდო სტატი იყო, მთავარი წამებელი იყო შევარდნაძის რეჟიმის დროს. თქვენი ხელისუფლების მაშინ ოპოზიციაში თუ არ სამთავრობოებში მყოფი ადამიანებთან ერთად მე ისინი გვარებით და სახელებით ამ ადამიანების გასამართლებას ვითხოვდით და მიხალ სააკაშვილმა ხელი ხელჩაყიდებული გამოიყვანა ვარდების რევოლუციიდან ორი კვირის სავზე 3 დეკემბერს. პირველი პრესკონფერენცია მაშინ ჩავატარე მე მიშას წინააღმდეგ და თქვა, რომ აი ეს არის კაცი, რომელსაც ყველა პოლიციელს უნდა ქონდეს სწორება და თუ ესე მოიქცევით შედეგები გვექნებაო და ყველა პოლიციელმა გაიგო ეს რას ნიშნავდა. ყველა მიხვდა რა იყო დავალება გახსნილი ბჭყალებში საქმეების ხარზე. ნაკლები კონტროლი არ ქვია იმას, როდესაც ფეხზე წამოუდგები სანდრო გირგვლიანის საქმის მერე და ხელებ გადატყავებული ტაშს უკრავ ვანო მერაბიშვილს. ეს არ არის ნაკლები კონტროლი, ეს არის ისევ და ისევ წახალისება და მეოთხე ხო გითხარ 4 წელადებას ვიტყვი მეთქი. ჩვენ შევწვირდით, შევთანხმდით. ჩვენ შევთანხმდით და მეოთხე კი სერიოზული პრობლემები ვანო მერაბიშვილს დაკავშირებით, ვისაც ჰქონდა არჩევნების შედეგებში გამოჩნდა. და ნაკლები კონტროლი არ ქვია იმას, როდესაც სასიკვდილოდ გამეტებულ კოლეგას ვალერი გელაშვილს გულისხმობ. ამ სასიკვდილოდ გამეტებიდან რამოდენიმე დღეში მაშინ როდესაც ფეხზე შემიდარეთ, შემიდარეთ, რატო? Ну მიყვირი ხარ ძალიან ციკლაურის გამოიძიეთ. თქვენ მოითხოვეთ, რომ ციკლაურის გამოძიება ყოფილიყო. კი, მე მოითხოვე საჯაროდ მათ შორის ციკლაურის. უნდა დავასრულოთ, უნდა დავასრულოთ ნებართი, თუ შეიძლება. თქვენ არ ითხოვდით ვალერი გელაშვილის საქმის გამოძიებას. მე ვითხოვ საჯაროდ. თქვენ არ მოითხოვიათ. ისე საწარმოდ არა გავლენა პარტიაში და პარტიის წინააღმდეგ. ასევე უმრავლესობას ვერ დააჯერეთ. შეგიძლიათ დაიბაროთ შინაგან საქმეთა მინისტრი და დაუსვათ ეს შეკითხვა თქვენი ხელისუფლების განსხვავებით ჩვენი ხელისუფლების განსხვავებით. რო აღარ მაქვს პრაქტიკულა ძალიან თქვენ უნდა ვალერი გელაშვილი გააგდეს პარლამენტიდან სრულიად უკანონოდ ყველადებულების დარღვევით ისე რომ კაცი ჯერ ამდგარი არისო, ფეხზე ამდგარი არისო, სასიკვდილოდ გამეტებული კაცი და მიშას ბოღმა შურისძიებაზე მელაპარაკებით კაცი სასიკვდილოდ ლოდ გაიმეტა სააკაშვილი. ნუგზარ ციკლაოთან დაკავშირებით. ნუგზარ ციკლაოთან დაკავშირებით. თქვენ რა არის სასაცილო? რა არის სასაცილო? რატო არის სასაცილო შედარება? ახლა ვიღაცამ ვერ მოახერხა, მაგაშიც უნაროები არის და რაკაცმა ვერ მოახერხა ცემა? არა, ეხა შეიძლება გამოავლინე რეალური. არა, ვიღაცამ ვიღაცა გააკეთა. ხო, რა ვერ მოახერხა, ვერ მოაცვა ცემა? თუ რა? გიცოდეთ რომ ჩვენ უნაროები ვართ, რომ ისე ვერ ვცემთ ციკლაოს? არა, მე არ მითხოვს რომ იქ არ ყოფილი. თქვენ ცემეთ ვალერი გელაშვილი. იქ არ ყოფილი ამის გაკეთება. კარგი, თუნდა დავასრულო ეს და მოკლედ მითხარით მხოლოდ ჩემი დასმული კი აღარაფერი აღარ არის ამ კონკრეტულ თემაზე. კარგი, ძალიან მოკლედ ერთი წუთი მაქვს. მოკლედ, თუ შეიძლება. ნინო ჟიჟილაშვილის ეთერში და იგივეს გამიმეორებ, იმიტომ რომ ყველაზე მარტივად ნახევარ წელიწადში ეს აღწევს ვითარებას. როდესაც პროკურატურაში შედიოდა არჩევნების შემდეგ საჩივრები ადამიანების და ამბობდნენ რომ აი ეს დამართეს, ეს დამართეს, დამაყაჩაღეს შვილი მომიკლეს და ასე შემდეგ და ითხოვნენ თავიდან გამოძებას, მათ პასუხები მიზიოდათ იგივე პროკურორისგან ხელმოწერილი მის თავის დროზე მათი აზრით და რწმენით გაუყალბათ საქმე. ეს იყო აბსოლუტურად მოუთმენელი. ამაზე ძალიან დიდხანს იყო ბრძოლა და შედეგები სახეზეა. ეს ერთი პასუხი დიახ, მე ეს ერთი წლის წინ თქვი, არა მარტო საჯაროც ვთქვი, ყველაფერს ვაკეთებდი ჩემ მეგობრებთან ერთად, რომ ეს დამთავრებულიყო და ეს დარწმუნებული ვარ, რომ პროკურატურაში აღარ განმეორდება და მეორე კითხვა რა იყო გამახსენეთ? იყო სპეცრაზმელებთან დაკავშირებით, მაგრამ ამას უკვე თეატრულად დაუსვავ, დრო აღარ აქვს. ნახევარი წამში შემიძლია დაპასუხოთ, რომ არ ჩაითვალოს, რომ თავი ავარი და კი, მეც ვთვლი, რომ აქ შეიძლება
უკვე ძირითადის ხდომა როდესაც დაიწყება, ხა ეს ჩემი საქმე არ არის პროკურატურის გადასაწყვეტია, რა შემდგომლობით შევა და მოსამართლე გადაწყვეტს საბოლოო ჯამში რაქნას, მაგრამ მე როგორც სამართალმცოდნეო მითხარით და როგორც იურისტი მათ ადგილზე რომ ყოფილიყავი, მათთვის პატიმრობას არ მოვითხოვდი. დიდი მადლობა. სერგო რატიაინი და თინა ხიდაშელი საუბრობდნენ პირდაპირ ეთერში. მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობას.